საღამოშიდობის ვირფას რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ რადიო სივრცეს FM 98-სა და 5-ზე. მე ვარ ჟურნალისტი ეკა ვეფხვაძე და ეთერშია პოლიტიკური გადაცემა სივრცეში ეკა ვეფხვაძესთან. ვაჯამებთ წლის ბოლო გადაცემაა დღეს. გამკაცრებული კანონები და ანონსებული განათლების რეფორმა, რეგულაციები სურსათის ფასებზე, საკადრო ცვლილებები, ბრძოლა კორუფციასთან, ნარკოდანაშაულთან, ინფრასტრუქტურული პროექტები და გეოპოლიტიკური ძვრები ამასთანავე საგარეო ვექტორი. ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმების მუქარით დაწყებული წელი საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის შენარჩუნებით დაასრულა. რაც შეეხება დასავლეთს, მარკო რუბიოს შეფასებით 2025 წელს მაგალითად პრეზიდენტ დონალდ ტრამპის ადმინისტრაციის ერთ-ერთი მთავარი მიღწევა 8 ომის შეჩერება იყო. ევროკავშირის ლიდერებს ჯერჯერობით არაფერი უთქვამთ წლის მთავარ მიღწევებზე, თუმცა მედიამ კერძოდ კი ფიგარომ დღეს ევროკავშირის წელი ასე დაახასიათა სკანდალი, დაპირისპირება ბრიუსელის ინსტიტუტებს შორის ლეგიტიმაციის ნაკლებობა წევრი სახელმწიფოების წინაშე. ევროკავშირის საგარეო ქმედებათა სამსახური ღრმა ეგზისტენციალურ კრიზისს განიცდისო. წლევანდელი წლის მთავარი ამბებია ალბათ შტატების უსაფრთხოების ახალი დოქტრინაც იყო, რომელმაც სრულად ახალი უსაფრთხოების არქიტექტურა შესთავაზა მსოფლიოს. როგორ უნდა შეხვდეს ამ ახალ საგარეო გამოწვევებს საქართველო, რას მიიჩნევენ ხელისუფლებაში მათ მთავარ მიღწევად, შეცდომად და ზოგადად როგორი იყო 2025 წელი მართველი გუნდისთვის. არჩილ გორდულაძე იურიდიულ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარეა დღეს ჩვენი სტუმარი, რომელსაც მივესალმები. გამარჯობა, ბატონო არჩილ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის ჩვენი გადაცემის წლის ბოლო გადაცემაში და ვეცდებით, რომ თქვენთან ერთად შევაჯამოთ 2025 წელი ის თემები და საკითხები, რაც ამ წლის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ქვეყნისთვისაც და ასევე ხელისუფლების წამოწყება იყო, შეცდომა იყო თუ მიღწევა, მოკლედ შეძლების დაგვარად აი ამ ჩვენს მცირე დროში უნდა შევეხოთ ამ თემებს და იმედია თქვენგან მოვისმენთ პასუხებს. პირველი რითაც მინდა დავიწყო არასაგარეო თემით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყნის შიგნითაც წამოიწია თემები, რომელიც ძალიან რეზონანსული იყო ამ დღეებში და ბოლო აქტუალური საკითხი ეს გახლდათ პრემიერის განცხადება, ხო, სურსათზე ფასების რეგულაციასთან დაკავშირებით. მეორე დღეა ამ თემაზე არ წყდება დისკუსიები. აი ამ თემაზეც გადავალთ, რაზე არის ძირითადად დისკუსიები, მაგრამ მთავარი კითხვა, რაც მე პირადად გამიჩნდა და ბევრმა ახსენა ესეც, რატომ ახსენაო პრემიერმა მაგალითად სამართალდამცავი ორგანოები, ზოგმა ეს აღიქვა მუქარად, ბიზნესზე ზეწოლად, იწინასწარმეტყველეს ეკონომიკის ჩამოშლაც, ესეც მოვისმინე, რადგან ბაზარზე ფასები პრინციპში კონკურენციამ უნდა დაარეგულიროს. ჯაჭვის ძალიან ბევრი რგოლია, სანამ პროდუქტების სიძვირებამდე მივალთ, რა გახდა სამართალდამცველების ხსენების საბაბი და რატო ფიქრობთ, რომ პრობლემა არის ისეთი ღრმა, რომ საქმე გვაქვს სამართალდამცავი სტრუქტურების ჩართვის აუცილებლობაზე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს. საკითხი აქტუალურია, იმიტომ რომ ყველანი ვხედავთ თუ როგორ იზრდება სურსათზე ფასები, თან შეუსაბამოდ მაღალია, ანომალიურია, პირდაპირ შეიძლება ვთქვათ, ყველაზე მსუბუქი შეფასებითაც კი, რომ როგორ შეიძლება რომ ერთ და იგივე პროდუქტი საქართველოში და მეზობელ ქვეყანაში ან ნებისმიერ სხვა ქვეყანაში უფრო ძვირი ღირდეს, მაშინ როდესაც ამ ქვეყანაში უცხო ქვეყანას გულისხმობ და ქვეყნებს გულისხმობ, ეს არ არის ერთი ქვეყნის მაგალითი, უფრო მეტი არის ხელფასები დასაქმებულისათვის, უფრო ძვირია საწვავი, უფრო ძვირი ღირს დაქირავება კონკრეტული ადგილისა, სადაც მე მაღაზიები და შესაბამის დახლებიც არის გამოყოფილი და ნებისმიერ და ბევრი სხვა საკითხი, რაც იდეაში ფას წარმოქმნაში იღებს მონაწილეობას. გაცილებით უფრო ძვირია სხვა ქვეყანაში, ანუ ხარჯი უფრო მეტი უნდა იყოს, მაგრამ საქართველოში სადაც უფრო ნაკლები ხარჯი უწევს ბიზნესს რომ გაიღოს, ხედავთ რომ სურსათი ერთსა და იმავე დასახელების, ერთ-იგივე დასახელების არის გაცილებით უფრო ძვირი. ხედავთ ამავდროულად რომ ის მარჟები, რომელ მარჟებზედაც კონკრეტული რიტეილები იქნება თუ დისტრიბუტორული კომპანიები მუშაობენ, არის გაცილებით უფრო მაღალი, რამდენჯერმე უფრო მაღალი, ვიდრე ეს სხვა ქვეყნებში არის. აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ნებისმიერ ქვეყანაში უნდა მოქმედებდეს კონკურენციასთან დაკავშირებული კანონმდებლობა, ჩვენს ქვეყანაშიც
მოქმედებს ეს რა თქმა უნდა, მათ შორის ევროკავშირის ერთ-ერთი საინტერესოა, რომ რაღაცა მონოპოლია, დემპინგი, კარტელური შეთანხმებები, ეს მიმართულები ხო კანონით რეგულირდება. კანონით რეგულირებადია, ამავდროულად თუ სადმე არის შესაძლებლობა, რომ კიდევ უფრო გამკაცრება მოხდება კიდეც, ამას უკვე გამოაჩენს შესაბამისად კომისია. კანონის ახსოვება. მოდი, აი ძალიან საინტერესოა ეს ნაწილი, იმიტომ რომ პრინციპში ევროდირექტივების საფუძველზე არის ეს კანონმდებლობა შექმნილი, ხო? და კანონით იგრძელება, ეხლა რაც ჩამოვთვალე. არ სრულდებოდა კანონი, ანუ რატომ დადგა ეს საკითხი დღეს, სხვა შორის ეს კითხვაც ისმოდა, აქამდე სად იყვნენ, გასაგებია რომ ძალიან კარგია რომ ეხლა მოხდა, მაგრამ ვიღაცებს გაუჩნდათ კითხვა, რომ აქამდეც ვიცოდით რომ ფასები ძალიან მაღალი იყო და თქვა ხელისუფლება ამას რატომ არ აქცევდა ყურადღებას. აი მივყვეთ თითოეულ დეტალზე და იმ ამბებზეც ვისაუბროთ თუ რასაც ეხლა ყვებიან. მაგალითად, ჩვენ ვიცით რომ ამ დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელობაში ყოფი პირები, ეხლა ვინც არიან, პირდაპირ დაკავშირებულები არიან ნაციონალურ მოძრაობასთან. პირდაპირ მათი ქმედებებით, მათი საჯარო გამოსვლებით ჭიდროდ დაკავშირებული პირები არიან თან და მათი განცხადებები, რა თქმა უნდა, არ არის გასაკვირი იმ ადამიანებისთვის, ვინც რეალობას აღიქვამენ ისე, როგორც არის. ამავდროულად, რას ამბობენ ეს პირები? რომ აი მაგალითად, რასაც აკეთებდა და რასაც ამბობს ერთი კონკრეტული ადამიანი, რომელსაც თავისი კონკრეტული, მოდი ასე ვთქვა, თიგუნი, მეტსახელიც აქვს და საზოგადოებისთვის ცნობილია, ბატონი რომან გოცირიძე. ბატონი რომან გოცირიძე ამბობს, რომ DGG-ს გადასახადი საქართველოში არის 18% და ამიტომ არის ძვირი პროდუქტიო. ნახეთ როგორი ცდილობაა რომ ერთ სიმართლეს გეუბნება, ნახევარ სიმართლეს და ერთ დიდ ტყუილს უკან საერთოდ მალავს. ეს ხო პროპაგანდისტულია, ზუსტად ამას აკეთებდა გებელსიც, რომ ერთ და იგივე შეიძლება გაიმეორო 1000 ჯერ და ეს ავსოთ გადამცემა. ეხლა მივიდეთ ქვეყანაში უფრო მაღალია კიდევ. აი DGG-ს რაც შეეხება, რა რას ამბობენ რომ საქართველოს 18%-ია და 4-5% არის სხვა ქვეყნებში. რაც მართალია. მაგრამ ბიზნესი მარტო DGG-ი არ იბეგრება. იბეგრება კიდევ ხუთი გადასახადია, რომელსაც ვიხდით ყველანი, ვინც ვართ საქართველოში მოსახლე და არამოსახლე, მოქალაქე და არამოქალაქე რეზიდენტი პირები. და ზოგადად საგადასახადო წნეხი საქართველოში გაცილებით უფრო ნაკლებია, ნებისმიერი ბიზნესისთვის, ნებისმიერი მოქალაქისთვის, რამდენჯერმე უფრო ნაკლებია, ვიდრე მაგალითად ევროკავშირის წევრი ქვეყნებისთვის. ან ნებისმიერ ჩვენს სამეზობლოში და ამიტომაც არის რომ ჩვენს ქვეყანაში უცხოურ ბიზნესს აქვს სურვილი რომ ინვესტიციები ჩადოს და შესაბამისად ახალი საწარმოები დააბუზნოს. ეს არის პოლიტიკა სახელმწიფოსი, რომელიც ატარებს. ამ ყველაფერს არ ყვება ბატონი რომან გოცირიძე, მარტო ერთ კონკრეტულ გადასახადზე აპელირებს და ეს გადასახადი დაწიეთ და შესაბამისად ფასებიც შემცირდება. რა თქმა უნდა, ხო, გონების გადასახადია, მოგების გადასახადია, მოგების გადასახადი საერთოდ რომელიც უფრო მაღალია, როგორც ვიცი. კი, და ჩვენთან ესტონური მოდელი მოქმედებს, სადაც ბიზნეს შეუძლია რომ ჩააბრუნოს მიღებული მოგება და იბეგრება მხოლოდ 2%. ანუ კანონმდებლობა გადასახედია? აქეთკენ მიდიხარ? ამ კუთხით არ არის. ნახეთ ახლა აი მივალთ ახლა, არავითარ ესტონურ მოდელი პირიქით ბიზნესისთვის ხელსაყრელი არის და უფრო ნაკლები გადასახადის გადახდა ხდება ბიუჯეტში. ნახეთ რას ამბობენ ეს ადამიანები, რომ ჩვენ ბიუჯეტში ცოტას გადავიხდით, ანუ DGG-ს გადასახადით შეგვიმცირეთ და ეს ბიუჯეტი კონკრეტული ადამიანების კი არ არის, ხალხის არის. ანუ ხალხმა ნაკლები სიკეთე მიიღოს, იმიტომ რომ ბიუჯეტი სოციალური, ინფრასტრუქტურული და მთელი რიგი საკითხები შესაბამისად ფინანსდება და ჩვენს მარჟას, მოგების უმაღლეს მარჟას ისევ იგივენაირად დავტოვებთ, ჩვენი მოგებას, რომელიც რამდენჯერმე უფრო დიდი არის ვიდრე სხვა ქვეყნებში, ამას დავიტოვებთ და ისევ ხალხის, ისევ სახელმწიფოს ხარჯზე ჩვენს მოგებაზე გავალთ, ხოლო სახელმწიფომ და ქართულმა ხალხმა თავისთვის იფიქროს, თავის პრობლემებს მიხედავს. აი ასეთი დამოკიდებულებით გამოდიან ადამიანები და ასეთ განცხადებებს აკეთებენ. აი მაგალითად კიდევ ერთი პროპაგანდისტული, პირდაპირ პროპაგანდისტული და დეზინფორმაციის გამავრცელებელი, ოღონდ ამას არა მხოლოდ ქართული ოცნების წევრები ვამბობთ, არავით ამერიკის შეერთებული შტატების მოქმედი ადმინისტრაციას ადასტურებს და სწორედაც ამიტომაც შეწყვეტილი აქვს გარედან დაფინანსება, მაგალითად რადიო თავისუფლებას. რა გააკეთა გუშინ რადიო თავისუფლება? აიღო ორი ვიდეო, დადო ლუკაშენკოს განცხადება ფასების ზრდასთან დაკავშირებით, რომ ფასები არ უნდა გაიზარდოს და მეორე იგივენაირად ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ირაკლი კობახიძის განცხადება მსგავს საკითხთან დაკავშირებით. ერთი არის წლევანდელი პრემიერ-მინისტრის რამდენიმე დღის წინანდელი განცხადება, ხოლო ლუკაშენკოს რამდენიმე წლის წინანდელი და ამას რატომ აკეთებს? აკეთებს იმიტომ რომ
როგორმე საზოგადოება შეცდომას შეიყვანოს და მოაწყოს რომ კავშირი დააჭერინოს, რომ ერთი და იგივე ხდება ავტორიტარის განცხადება. რა თქმა უნდა, მაგრამ ნახეთ რა არის ნებისმიერი კანონი ავიღოთ. მაგალითად სისხლის სამართლის კოდექსი. კვლელობა ბელორუსიაშიც ისჯება, რუსეთშიც ისჯება, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც და ნებისმიერ ევროკავშირის წევრ ქვეყანაში და საქართველოშიც ისჯება. არის მკაცრი მიდგომა, ხო, მაღალი სასჯელები არის გათვალისწინებული, მათ შორის უბოდო თავისუფლების აღკვეთაც. მაშინ რატო არ საუბრობენ, რომ ზოგადად სიკვდილით დაჯას, ევროსაბჭოს წევრ ქვეყნებში არ არის, კი ბატონო. და მაშინ რატო არ საუბრობენ, რომ რატო არ არის მაგალითად რუსული სისხლის სამართლის კოდექსი, საგადასახადო კოდექსი, როდესაც კონკრეტული საკითხი არის პრობლემური ნებისმიერ სხვა ქვეყანაშიც, ყველა ქვეყანას თავის პრობლემები აქვს და იმ თავის პრობლემებს და გამოწვევებს ისე მიხედავენ, როგორც თვითონ ჩათვლიან საჭიროდ. მაგრამ ჩვენ როცა გვაქვს მსგავს საკითხებთან დაკავშირებული გამოწვევები, მაშინ რა გავაკეთოთ? გავჩუმდეთ, ხალხის ხმას არ ავყვეთ და ხალხის მოთხოვნები არ დავაკმაყოფილოთ, ნაბიჯები არ გადავდგათ. იმიტომ რომ ვიღაცამ სადღაც მსგავს საკითხზე გაამახვილა ყურადღება და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ რადიო თავისუფლება არის ზუსტად ის პროპაგანდისტული მედია, რომელიც ისევ და ისევ გარედან ფინანსდება, რომლის მიზანიც არის მიზანმიმართულად იბრძოლოს ამ ქვეყანაში იმ ხელისუფლების წინააღმდეგ, რომელიც ქართველი ხალხის მიერ არის არჩეული, რომელიც დემოკრატიას პირდაპირ ფეხქვეშ თელავს და თავისუფლების კი არა, პირიქით მონობის, პირიქით დამოკიდებულების, სხვისი ზეგავლენის ჩვენს ქვეყანაში შემოტანის ერთ-ერთ პროპაგანდისტულ ჭანჭიკად არის გადაქცეული, რომლის სახელით სამწუხაროდ საქვეყნოდ ცნობილია. არაკოლეგიალურია ხა რადიოზე ვისაუბროთ ჩვენ რადიოში. ამიტომ მოდით ეს საკითხი გადავდოთ და მივუბრუნდეთ ისევ ამ თემას, რომ ამოვწუროთ რაღაცნაირად. მაინც მაინტერესებს აი ეს შიშები, რომ სამართალდამცავები დაინტერესდნენ ამ თემით. მესმის ეს ძალიან ისეთი ფართო თემა, ამაზე ალბათ ეკონომისტები ისაუბრებენ და ეს თემა განხილვად იქნება 2026 წელსაც, ხო? როგორ აპირებს ხელისუფლება ამის განხორციელებას უმტკინეულოდ? ეს იქნება მტკინეული ბევრი ბიზნესისთვის. მარტივად რო გითხრათ. მოდი ასე ვთქვათ, რომ ბიზნესმა უნდა აკეთოს თუ არა თავისი ბიზნესი, ისე რომ სხვა ზიანი არ მიაყენოს. მე მგონი ამ კითხვაზე თუ გავცემთ პასუხს, შემდეგ უკვე ყველაფერიც გაიხსნება. დიახ, ისე უნდა აკეთო ბიზნესი, რომ სხვა ადამიანები არ დააზიანო, არ დააზარალო და მაშინ, როდესაც ეკონომიკური ზრდა გაქვს, მაშინ, როდესაც შემოსავლები იზრდება თითოეული მოქალაქისათვის, ზოგისთვის მეტად, ზოგისთვის ნაკლებად, მაგრამ მთელი სახელმწიფო პოლიტიკა იმისკენ არის მიმართული, რომ ეკონომიკური ზრდის ფონზე მშვიდობიანი პოლიტიკიდან გამომდინარე, როდესაც ეკონომიკური ზრდა გაქვს, სწორ ნაბიჯებს, პოლიტიკურ ნაბიჯებს დგავ, ეკონომიკურ გადაწყვეტილებებს იღებ, მართავ მენეჯმენტს და მართავ ბიუროკრატიას ისე რომ ორიენტირებული იყოს შენ ეკონომიკურ ზრდაზე, ეს რა თქმა უნდა უნდა გადაითარგმნოს და ამასაც აკეთებ, რომ გადაითარგმნოს თითოეული მოქალაქის შემოსავლებზე. მაგრამ ხედავთ, რომ შემოსავლები მოქალაქის კი იზრდება, მაგრამ ამავდროულად მოქალაქეს ეზრდება ზუსტად იმავე პროდუქტთან დაკავშირებით ხარჯები, რომელსაც მაგალითად შარშან წინ ყიდულობდა და ვინ ხეირობენ ის პირები, რომლებიც მიუხედავად იმისა, რომ არსებობს კონკურენციის აკრძალვასთან დაკავშირებული კანონმდებლობა, ისევ და ისევ ხო ვიცით, რომ ბაზარმა დაარეგულიროს. ბევრჯერ გაგვიგია, რომ და სულ გვესმის ყველა ამას არეგულირებს ბაზარი, აი მოდი ახლა ნახოთ, როგორ არეგულირებს ბაზარი, მოდი ამას შევხედოთ, ხო? როდესაც კანონმდებლობით გათვალისწინებულია, რომ არ უნდა იყოს დემპინგური ფასები, ანუ თვითღირებულებაზე იაფად არ უნდა გაიყიდოს კონკრეტული ნებისმიერი საქონელი, იმიტომ რომ სხვა ბიზნესი არ ჩაიძიროს, ამავდროულად არ არის გათვალისწინებული მარჟები, რა მარჟესაც შეიძლება იმუშაოს ბიზნესმა და რა მოგება უნდა ნახოს და როდესაც შესაძლებლობა აქვს მოქალაქესთან რომ იყიდოს, იძულებულს ხდიან, რომ ბევრი გადაახტევინა. მაგრამ ამის უკან ნახოთ, შევხედოთ რა დგას. ხედავთ ერთგვარად რაღაცა შეთანხმებას ამ დისტრიბუტორებთან, რაც გაჩნდა პრინციპი. შეუძლებელია, აი ბაზრის პრინციპი, თავისუფალი ბაზრის ანბანია, რომ მაგალითად ერთი და იგივე ნივთი, მაგალითად ავიღოთ რა ვიცი, კალამი. თუ ერთ და იგივე კალამი სხვადასხვა ქსელში იყიდება, ბაზრის პრინციპიდან გამომდინარე, ყოველთვის შეეცდება მინიმუმ ერთი ქსელური მაღაზია მაინც, რომ ამ კალამზე ფასი დაწიოს
ოდნავ რამდენიმე თეთრით მაინც, რითაც მიიზიდავს შესაბამისად მომხმარებელს და მომხმარებელს წაართმევს სხვა მაღაზიას იქნება თუ სხვა ქსელს. ხო ეს არის ბაზრის პრინციპი, მაგრამ ჩვენ რას ხედავთ, რომ ერთი და იგივე საქონელი ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა ქსელში და ქსელური კომპანიების რაოდენობაც არაერთია, ღირს აბსოლუტურად ერთი და იგივე თანხა. მაშინ გამოდის ხომ არ ჩდება ლოგიკური კითხვა ისვება, ხომ არ არის უკან კარტელური შეთანხმება იმისათვის რომ ფასები ერთ და იგივე იყოს ყველასთვის და ასე ვთქვათ განაწილება მოხდეს თითოეული მომხმარებლისა რომ ყველა იხეიროს და ისევ ის ხარჯზე იმ რიგითი მოქალაქის ხარჯზე რომელიც მიდის და მაგალითად დღის ბოლოს ყიდულობს მისთვის ასე ვთქვათ აუცილებელ სურსათს ანალოგს ხელისუფლება ბრალდებას რომ ეს ბიზნესები იგივე რადგან ახლა თქვენ საუბრობთ რომ ახდენენ ერთმანეთთან შეთანხმებას, დისტრიბუციას გულისხმობ, არის ოცნების მფარველობის ქვეშ და ისინი ყელს არ გამოიჭრიან და მათ არ შეეხებიან. რა შეგიძლიათ ამაზე თქვათ, იმიტომ რომ ეს ბრალდებებით მოვისმინე ოპოზიციის მხრიდან. უმარტივესი იქნება მათთვის და აი ეს უბრალოდ არის პოპულიზმი, რასაც ახლა ესენი ლაპარაკობენ და არ იქნება ეს მარტივი გადასაწყვეტი, იმიტომ რომ თავენ ტოტს არ მოიჭრიან. ზუსტად იგივე ლოგიკა, რაზეც როგორც მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართული ოცნება არის რუსული ხელისუფლება. და იმიტომ არის, რომ რუსეთის ხელისუფლების რომელიმე წარმომადგენელი აქებს ქართულ ოცნებას. აქ ხო მარტივ სურათს განახებენ. შეაქეს, ესე იგი, კარგები არიან რუსებისთვის, რადგანაც კარგები არიან, ესე იგი, რუსები არიან. მარტივად. ჩვენ რომ რაიმე კომუნიკაცია გქონდეს რუსებთან, მაგალითად ხო პირველ რიგში იმას ეთქვი, რომ ნუ მაქებ ჩემზე კარგ სიტყვებს ნუ ამბობ, იმიტომ რომ ეს მე პოლიტიკურად ჩემი ქვეყანაში მაზიანებს და პირველ რიგში რას გააკეთებდი? ეტყოდი რომ როგორმე გამლანძღე და მე შენთან როგორც მეომარი და მებრძოლი ძალა გამოჩნდება ჩემს ქვეყანაში უფრო დადებით კონტექსტში. რასაც აკეთებდნენ ნაციონალური მოძრაობის დროს და რუსეთთან მებრძოლის იარლიყი რო ქონდა რამდენი ძალის აგენტი იყო სააკაშვილი და მისი დამქაშები ჩამოთვლა შორს წაგვიყვანს ზუსტად იგივე არის ამ შემთხვევაშიც ჩვენ რომ ქართულ ოცნებას რომ რაიმე ინტერესი გქონდეს უკანონო ინტერესი გქონდეს და გარიგებული იყოს რა ვიცი ნებისმიერ ბიზნესმენთან ამ საკითხს წამოჭრიდა საერთოდ საქართველოს პრემიერ-მინისტრი და იტყოდა საერთოდ რომ ფასები დასარეგულირებელია თუ არაფერი უბრალოდ გავჩუმდებოდი და არც არაფერს არ გავაკეთებდი და ისევ დაალაგებული ბიზნესი გააგრძელებდა მოსახლეობის ხარჯზე თავისი შემოსავლების ზრდას რაც არ გავაკეთეთ ჩვენ და არაკეთებს პირველ რიგში ჩვენი გუნდის ერთ-ერთი გამორჩეული ლიდერი უპირველესი ლიდერი ბატონ ბიზინა ივანიშვილთან ერთად ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი რაც არის საჭიროება რაც უდგას ხალხს მიუხედავად იმისა რომ ეს შეიძლება პოლიტიკურად გაზიანებდეს ან არ გაზიანებდეს რაც არის ხალხის ინტერესი იმ ინტერესიდან გამომდინარე ვდგავთ ნაბიჯებს და დიახ მომავალშიც გადავდგავთ რაც არ უნდა ილაპარაკონ ახლა იმ ადამიანებმა რომლებიც ერთი კრედო არსებობს რომ ვიღაცამ უთხრა და ეს ვიღაც კონკრეტულ ადამიანში ქალბატონ მაგალითად ლორა თორტონის გაჟღერებულ მესიჯში ჩანს ამ ადამიანმა თქვა რომ შეუძლებელია ქართული ოცნების დამარცხება, შეუძლებელია ქართული ხალხის გადაწყვეტილების ანულირება, რომელიც ხარჯს უჭერს ჩვენს გუნდს, მანამ სანამ ამ ქვეყანაში არ იქნება სოციალური პრობლემებიო. სანამ ეკონომიკა არ ჩამოინგრევა, სანამ სოციალური პრობლემები არ გაუჩნდება ქართულ ხალხს, მანამდე შეუძლებელია არჩევნების გზით ან ნებისმიერი სხვა გზით მოვიდეს აგენტურა კოლექტიური ნაცმოძრაობა ხელისუფლებაში და აი ამ ერთი დიდი დავალების გაჟღერება სხვადასხვა ფორმაში, სხვადასხვა განშტოებების სახით ხედავთ ყოველდღიურად. მაგალითად, წინა წელს ზუსტად ამ დროს გავიხსენოთ, რას ამბობდნენ ეგრეთ წოდებული ექსპერტები, მაგალითად, ნაციონალური მოძრაობის პრემიერ-მინისტრი გილაური, რას ამბობდა ისევ მაგალითად რომან გოცირიძე და ეს ექსპერტები რო ჩამოიკიდებენ ხოლმე სხვადასხვა ბეიჯს და ყველაფრის ექსპერტები რომ არიან ამ ქვეყნად, რომ ეკონომიკა ჩამოიშლებოდა მარტის ბოლოს თუ არა აპრილის დასაწყისში. და შედეგი რა გვაქვს? გვაქვს უპრეცედენტოდ მაღალი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები. და რატო აკეთებდნენ ამ ყველაფერს? იმიტომ რომ ეს ყოფილიყო დარტყმა და წნეხი მათ შორის ვალუტის გასვლის კურსზე, შესაბამისად მისაღებ ინვესტიციებზე და ეხლა ზუსტად იგივეს აკეთებენ მაგალითად პირდაპირ ინვესტიციაზე, სადაც უპრეცედენტოდ მაღალი 6.6 მილიარდიანი
ინვესტიცია უნდა ჩაიდოს ჩვენს ქვეყანაში და არაბიზაციის და მეჩეთების აშენებას და ასეთ აბსოლუტურ ბოდიში საზოგადოებასთან ასეთ სისულელეებს ამბობენ, აჟღერებენ და ცდილობენ რომ ვიღაცას დააჯერონ რომ ხელშეკრულებაში მეჩეთები წერია. ეს არის ერთი დიდი ნარატივი რომ არაფერი არ უნდა გაკეთდეს ამ ქვეყანაში, რომელიც ხალხისთვის იქნება შველა და ხალხის პრობლემების გადაჭრისკენ იქნება მიმართული. და რატომ? იმიტომ რომ სხვანაირად ვერ მოვა აგენტურა ხელისუფლებაში. გასაგებია თქვენი პასუხი, თქვენი გუშინდელი პოსტი წავიკითხე და იქიდან გამომდინარე მანდ გამიჩნდა განცდა რომ აი ამ საკითხზე შესაძლოა გაჩნდეს ღარიბაშვილი ლილუაშვილის კვალი. სანამ გადავალ ამ საკითხზე არსებობს რაიმე ინფორმაცია თუ უბრალოდ თქვენი რაღაცა რიტორიკული საყვედური იყო თანაგუნდელების მიმართ? მე შევძელი რომ გამეცვა თქვენ კითხვაზე პასუხი, არ ვფიქრობ რომ გავეკეცით რა შუაში სამართალდამცავი ორგანოებში. ხო, ეს საბოლოოდ არ ვიქარი. კი ბატონო. ხო, არ ამდა გაჩნდეს განცდა რომ გავეკეცი ამ კითხვას. ნახეთ, ეკონომიკური უსაფრთხოება ქვეყნის უსაფრთხოების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფუნდამენტური და არსებითი შემადგენელი ნაწილია. ქვეყნის უსაფრთხოებაზე ზრუნვა სხვა ორგანოებთან ერთად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სახელიდანაც გამომდინარეობს, რომ მისი უმნიშვნელოვანეს ფუნქციათაგანი არის. და მნიშვნელოვანია რა გუშინ რაც განცხადება გაკეთდა, რომ ამ საკითხის მოკვლევა იწყება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურშიც, ხომ არ არის შემთხვევით ისეთი კარტელური გარიგებები და ისეთი უკანონო შეთანხმებები, რომელიც ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის დაზიანებას ისახავს მიზნად, შესაბამისად სოციალური პრობლემების შექმნას, რაც საბოლოო ჯამში უნდა გადაითარგმნოს ეკონომიკური უსაფრთხოების შერყევაში და ეს სახელმწიფოს წინაშე ჩადენილი დანაშაულია უკვე, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ რომელიმე ერთი აღებული კონკრეტული დანაშაული და დიდი საკითხია, რომელსაც აუცილებლად უნდა გასცეს პასუხი გამოძიებამ და შესაბამისმა სამსახურებმა. რაც შეეხება თქვენ ბოლო კითხვას. ახსენეთ ღარიბაშვილი და ლილუაშვილი. ჩვენ გვაქვს ასეთი მოცემულობა, რომ ნაციონალური მოძრაობის დროს სისხლის სამართლის კოდექსიდან ამოღებული იქნა 195 მუხლი, რომელიც ითვალისწინებდა მისი ფაბულა, მისი შინაარსი ითვალისწინებდა დემპინგურ ან კარტელურ გარიგებების შემთხვევაში შესაბამის სისხლის სამართლიან პასუხისმგებლობას და ეს გაუქმებულია. ამაზე დიდი ამბებიც იყო მაშინ და ეხლა ასეთი კანონმდებლობა ჩვენთან არ მუშაობს. მაშინ, როდესაც არსებობენ გაერთიანებები, ისევ და ისევ ნაციონალურ მოძრაობასთან პირდაპირ დაკავშირებული პირები. მაშინ, როდესაც იზრდება, შეუსაბამოდ იზრდება მარჟები და მოგებები იმ კომპანიებისა, რომლებიც მოგებას ნახულობენ ისევ და ისევ ხალხის ხარჯზე. ეს კომპანიები და ამბობს, რომ დაკავშირებული არიან ნაციონალურ მოძრაობასთან. ასე აკავშირებთ ყველა? ყველა არა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ყველა არა, მაგრამ ის სადისტრიბუციო ასოციაცია, მის ხელმძღვანელობაში არსებული პირები პირდაპირ არიან დაკავშირებულები. მაგრამ მოდი ვნახოთ ახლა და რაც ისევ და ისევ გენერალური პროკურორის ბრიფინგიდან გავიგეთ, რომ მაშინ როდესაც ასეთი საკითხები დგას, სამწუხაროდ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მაშინდელი ხელმძღვანელი დავიცვათ პრეზუმპცია და არ ვთქვათ მტკიცებით ფორმაში, მაგრამ როგორც ეს ბრალშია პირდაპირ მითითებული და მის თავის პოზიციის დაცვა მას შეიძლება სასამართლოს წინაშე, მაგრამ რაც გავიგეთ, ხო? ის მფარველობდა კონკრეტულ მცირე ჯგუფს, მაგალითად კოლ-ცენტრებისას, იმისათვის რომ დიდი ჯგუფი კოლ-ცენტრებისა არ გამჟღავნებულიყო და მასაც მიიღო ხელი, სხვა პირების ხერს ნახულობდნენ და საბოლოო ჯამში ამ დიდი ჯგუფისგან მიღებული კოლ-ცენტრებიდან თანხები მიდიოდა სად? მიდიოდა TV პირველში, ფორმულაში, კოლექტიურ ნაცმოძრაობაში და მე ეს როგორ ტრანსფორმირდებოდა კი ნახეთ თითოეულმა ჩვენგანმა ყველაზე მძიმე ბრალდება ჩემი აზრით, ზუსტად ეს არის, როდესაც შენ გაქვს უსაფრთხოების გამოწვევები და ამ დროს საკუთარი ჯიბის მოთმობისთვის მზად ხარ რომ ხელი დააფარო დანაშაულსაც, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი კონკრეტული დანაშაული და კიდევ უფრო ფართო განზომილებაში ანუ თქვენ ვარაუდობთ რომ ამ კარტელულ შეთანხმებებში შეიძლება გამოჩნდეს კვლავ ლილუაშვილის გვარი, ეს ბრალდებაც, იმიტომ რომ ჩვენ პროკურატურისგანაც მოვისმინეთ, რომ კიდევ მიმდინარეობს ხო კვლევა და შესაძლოა კიდევ სხვა რა ვიცი დადასტურებულად. დიახ, ნუ კი ბატონო, თქვენ საუბრობთ იმაზე, რაც დადასტურებულად ვიცით, მაგრამ მე მიმდივარი კიდე რა შეიძლება იყოს და გამოჩნდეს. ისევ და ისევ რადიო თავისუფლებაზე რო საუბრობდით, არაფერი პირადული, მხოლოდ ფაქტები. არაფერი შეფასება, მხოლოდ ფაქტებზე ვსაუბრობ.
ეხლა ზუსტად იგივე შემიძლია ვთქვა, მაგალითად ბატონ ლევან ანიტა ხაბეიშვილთან დაკავშირებით. ეს იყო ის პირი, რომელიც პირდაპირ დაკავშირებული იყო, პირდაპირ აგენტად ყავდათ, რომელიც კონკრეტულ სახელმწიფოს უწყისიდან გამომდინარე იღებდა ხელფას, შემდეგ აკეთებდა განცხადებებს და რას, რომ მარტივი პიარული დალაგება ხდებოდა, რომ შეტევები უნდა განხორციელებულიყო მაგალითად ბატონ ილუაშვილზე, რომელსაც მაგალითად წააგებდა კონკრეტულ საქმეს და ნახეთ ხო, რომ TV1-ს უჩილა ილუაშვილმა, შემდეგ მოიგო ეს საქმე და ეხლა ატრიალებენ ამ სასამართლო გადაწყვეტილებას, რომ აი, მაშინ სიმართლეს ვამბობდით და კორუმპირებულმა სასამართლომ როგორ მიიღო ჩვენს წინააღმდეგ გადაწყვეტილება. ხომ ნახეთ ეს ყველაფერი. და რეალობა რა არის? კონკრეტულად ერთ კონკრეტულ საქმეზე მტკიცებულებების გარეშე გაავრცელეს ინფორმაცია და რადგან მტკიცებულებების გარეშე გაავრცელეს, ეს რა თქმა უნდა ჟურნალისტური სტანდარტის დარღვევაა, რაც დაადასტურა სასამართლომ და ილუაშვილმა კონკრეტულ შემთხვევაში მოიგო. და ეხლა ვიღებთ რამოცემულობას, რომ ის ხილებულია იმ დანაშაულში, რომელზეც ვისაუბრეთ მაგალითად კოლ-ცენტრებთან დაკავშირებით. იკვრებოდა ერთი ჯაჭვი, რომ მე შენ თანხას გიხდი, შენც იხეირე, შენ ფული იშოვე, მაგრამ ჩემს მიერ ლობირებულ კონკრეტულ ბიზნესებზე ხმა არ ამოიღო, ან ისე ამოიღო, რომ შემდეგ სასამართლო დავას წააგებ და სურათი დაიხატება. შენ როგორც მებრძოლი ასე გამოჩნდები, მე აქეთ როგორც მოგებული ასე დავრჩები და მას შორის ბჭყალებში მსხვერპლის როლშიც, რომ ჩემს წინააღმდეგ დეზინფორმაცია ვრცელდება. აი ამ მარტივი პიარული ტრიუკების დალაგებაში გამოყენებული იყო მაგალითად ბატონი ანიტა ხაბეიშვილი, რომელიც ისევ და ისევ დადასტურებულად ხელფასებული პირი იყო, რომელიც ეხლა მსჯავრდებულია სხვა დანაშაულისთვის და კონკრეტული დანაშაულების ჩადენისთვის და არის იქ სადაც ყველა დამნაშავე უნდა იყოს და მეორე მხრივ ისევ და ისევ ხედავთ რომ გააправება ბოდიში ამ ჟარგონისთვის მიმდინარეობს კონკრეტული დანაშაულებისა ისევ და ისევ TV1-ის, ისევ და ისევ ფორმულას და მთავარი რაღაც გააправებს მხოლოდ და მხოლოდ სოციალურ ქსელში აქტიურობაღა დარჩა. სხვა კუთხით დანაშაულები იყო თუ არა, ამაზე კითხვის ნიშნები რა თქმა უნდა არსებობს და ისევ და ისევ საგამოძიებო სამსახურებმა უნდა გასცეს პასუხი. ამისთვის არის მოკლედ სამართალდამცავების ჩართვა, ეხლა რაზეც ისაუბრეთ. და რაც შეეხება მუქარას კონკრეტული ბიზნესის მიმართ, მარტივად რომ ვთქვათ. ასეთი განცხადება, რომ ვინც ადამიანს მოკლავს, მის მიმართ იქნება კანონი მკაცრი და შეიძლება თავისუფლების უვადო აღკვეთა იყოს გამოყენებული. ეს არის მუქარა თუ არა? რა თქმა უნდა, არა, ეს არის ფაქტი, ხო? და როცა ვამბობთ იმასთან დაკავშირებით, რომ თუ არის კარტელური გარიგებები, თუ არის ცდელობა იმისა, რომ ეკონომიკა ჩამოიშალოს, დიახ, ეს არის დანაშაული და სამართალდამცავ ორგანოებმა ამის რეგირება უნდა გააკეთოს. ფაქტია, შესაძლოა რომ ვიხილოთ ბიზნესმენების დაკავებაც, ეს რამდენად გამორიცხავთ ამას თუ არა? მოდი ნუ წავალთ შორს და ნუ გავაკეთებთ იმაზე კომენტარს, რაც ჩვენი საქმე არ არის, არც თქვენი, არც ჩემი. სწორად გამიგე დიდი პატივისცემა. კი, ბატონო, მაგრამ ერთი მოცემულობა არის, რომ ჩვენ ვაშენებთ როგორ სახელმწიფოს? ვაშენებთ სახელმწიფოს, სადაც კანონის უზენაესობა უნდა იყოს უზრუნველყოფილი და კანონის წინაშე ყველა ადამიანი უნდა იყოს თანასწორი. არ აქვს მნიშვნელობა თუ რა პროფესიის არის, რა განათლების არის, რომელ პარტიას უჭერს მხარს, რომელი პარტიის წევრია, რა თანამდებობას იკავებს ან იკავებდა. მთავარი არის რომ ვინც დანაშაულს ჩაიდენს, აგებს ზუსტად იგივენაირად კანონის წინაშე პასუხს, რასაც აგებდა სხვა ბატონო. ბატონო, ბევრი თემა გვაქვს რაღაცა ძალიან შევყევით ამ თემას, მაგრამ საინტერესო იყო და არ შემიძლია არ გკითხოთ ხელისუფლების ბრძოლა კორუფციასთან, რომელიც ასევე იქცა გარკვეულწილად იმიჯის შემლახველი ოცნებისთვის, არ ვიცი, ბევრი ასე ფიქრობს, რომ რადგან აღმოჩნდნენ მაღალჩინოსნები, დადანაშაულებულები გარკვეულ კორუფციულ გარიგებებში და ნახეთ, ბოლო იყო გრიგოლ ილუაშვილი და მანამდეც არაერთი მაღალჩინოსანი ვიხილეთ და ოპოზიცია საუბრობს იმაზე, რომ ამდენი წელი მართლობის შემდეგ, როდესაც ხელისუფლება ამბობს, რომ ის წარმატებულია და ქვეყანა გარკვეულწილად ამოიყვანა ჭაობიდან, ასე ვთქვათ, არის ეკონომიკური წინსვლა და ასე შემდეგ, თურმე ეს ასე არ არის, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ეს ხელისუფლება კორუმპირებულია და ის თავის რიგებში აკავებს ამ პირებს. რა შეგიძლიათ ამაზე ვთქვათ? მოდი დავიწყოთ იმით, რომ არ არსებობს ქვეყანა, სადაც კორუფცია არ არის. დიდი საშუალო თუ დაბალი დოზით. ჩვენს ქვეყანაში არის და ეს პრობლემა არსებობს.
რასაც ჭირდება ბრძოლა და რასაც ვაკეთებთ კიდეც. მაგალითისათვის, ერთ-ერთი პირველი და უმთავრესი საკითხი, რასაც ხაზი გაუსვა პოლიტიკაში დაბრუნებულმა ჩვენი გუნდის დამფუძნებელმა და უპირობო ლიდერმა საპატიო თავმჯდომარე ბატონმა ბიზინა ივანიშვილმა ეს იყო დიახ კორუფციული რისკები და ზუსტად ამავე ეს საკითხი დააყენა როგორც ერთ-ერთი მთავარი საკითხი საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ არაერთხელ და პირველი ეს იყო როდესაც მთავრობის ახალი შემადგენლობის დამტკიცება ხდებოდა პარლამენტში რომ უკომპრომისო ბრძოლა იქნებოდა კორუფციასთან და რაც ხდება კიდეც ერთია თუ რა პასუხისმგებლობა შეიძლება დაეკისროს და ეკისრება კორუფციულ დანაშაულებში მხილებულ ადამიანებს, მაგრამ მეორე უმთავრესია თუ როგორ უნდა მოხდეს პრევენცია შემდგომი დანაშაულების ჩადენისა. და ამ კუთხითაც მნიშვნელოვანი ნაბიჯები იქნა გადადგმული საქართველოს მთავრობის მიერ. პირველ რიგში ეს არის რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება საჯაროა. ნებისმიერი. რამდენიმე ათეული ათასი განკარგულება და ადგენილება არის გამოცემული, რომელიც შეგვიძლია თითოეულ ჩვენგანს რომ ნახოს მთავრობის ადმინისტრაციის შესაბამის გვერდზე და თუ ვინმეს რაიმე კითხვები აქვს, დაასვას ეს კითხვები და აუცილებლად გაეცემა პასუხი და საქართველოს პრემიერ-მინისტრი პირიქით ამბობს, რომ თუ იმდენად გვაქვს ჩვენ სურვილი რომ ვებრძოლოთ ნებისმიერ კორუფციულ საკითხს, რომ თუ ვინმე ასეთ საკითხს მოიტანთ და ვინმე სამხელთ პირიქით ჩვენ ვიქნებით პირველები, ვინც მიმართავთ შესაბამის საგამოძიებო სამართალდამცავ ორგანოებს, რომ სამი საქმის არმოება დაიწყოსო, და თქმა უნდა, გისაგულების მაღალი ხარისხით. მაგრამ ჩვენ ამ ყველაფერს ვერ ვხედავთ პირიქით, როდესაც ისევ და ისევ იბრძვი იმისთვის, რომ სწორი ნაბიჯი გადადგა და კორუფცია თუ არა ოცნების იმის. ამით დავიწყე ზუსტად, როდესაც რამდენიმე წუთის წინ ვამბობდი, რომ ჩვენ მათ შორის კინოური გადაწყვეტილებების მიღებასაც არ გაურბივართ. ეს ხო საკუთარი გუნდის წევრებთან დაკავშირებით ხდება, ხო? ესეც არის ერთ-ერთი რაღაც არგუმენტი, რომ რაღაცნაირად აწინაურებს ადამიანებს ოცნება და შემდეგ წირავს. ესეც მოვისმინე, ანუ საკუთარი გუნდის წევრებს, როდესაც ავლენს გარკვეულ კორუფციულ გარიგებებში და ეს ამ ურჩეველშიც აზიანებს თუ არა იმიჯს. მოდი შევხედოთ განსხვავებას, რა იყო 2012 წლამდე და რა არის 2012 წლის შემდეგ და განსაკუთრებით დღეს 2025 წელს და არა მხოლოდ. 2012 წლამდე, მაგალითად მიხეილ სააკაშვილის კორუფციასთან ბრძოლა რომ ქონდა გამოცხადებული, რას აკეთებდა? სჯიდა იმ ადამიანებს, რომლებიც მის ხუშტურებს არასრულებდნენ, მის დავალებებს არასრულებდნენ, ან მასთან პირადად შედიოდნენ კონფრონტაციაში და გვახსოვს მაგალითად ბატონი ოქრუაშვილის საკითხი, რომელიც პირად მტრად გადაექცა, იმიტომ რომ ის საწინააღმდეგო განცხადებები გააკეთა. რა არის ჩვენ შემთხვევაში, რომ ჩვენთვის არ არსებობს ეს რაღაც პირადი დამოკიდებულება ან დადებითი ან უარყოფითი, მთავარი არის საქმე და მთავარი არის ქმედება. ჩადენილი დანაშაული, ჩადენილი ქმედება, რომელიც შეიძლება დანაშაულით იყოს დაკვალიფიცირებული. დიახ, რა თქმა უნდა, ელექტრონულად გვაზიანებს თუ არ გვაზიანებს, გვაზიანებს, რა თქმა უნდა. მაგრამ მოდი ასე ვთქვათ, რომ ჩვენ ვართ ის გუნდი, რომელიც არ არის ორიენტირებული მხოლოდ იმისთვის, რომ დაიწეროს პოლიტიკური ქულები და პოლიტიკურ წარმატებას მიაღწიოს ამორჩეულთა რაოდენობა გაზარდოს. არ ვამბობ რომ ეს მიზანი ჩვენ არ გვაქვს, თქო, რა თქმა უნდა, ნებისმიერი პარტიის მიზანია რომ თავისი ამორჩეულთა რაოდენობა გაზარდოს. მაგრამ ამავდროულად უმთავრესი ეს არის მხოლოდ ერთი არა ძირითაგანი ჩვენი მიზანი. ჩვენი მიზანი ის არის რომ გავაკეთოთ და გადავდგათ ის ნაბიჯები, რაც არის ქვეყნის ინტერესიდან გამომდინარე, რაც არის საზოგადოებისათვის უმნიშვნელოვანესი. მაგალითად, მიგრაციის პოლიტიკასთან დაკავშირებით კანონმდებლობა გამკაცრდა. მაგალითად, შრომის ბაზართან დაკავშირებით კანონმდებლობა გამკაცრდა და უცხოეთიდან ჩვენს ქვეყანაში შემოსულ ადამიანს სპეციალური ნებართვის აღება დაჭირდება, რომ ჩვენს ქვეყანაში კონკრეტული ნებართულებით დასაქმდეს. ეხლა სურსათთან დაკავშირებული არის. როდესაც კანონმდებლობები ბევრი გამკაცრდა. როდესაც რამდენიმე ათეული ადამიანი ძალადობს მილიონნახევრამდე ადამიანზე, ამასაც ეს არ მინდა რომ გამორჩეს და ამაზე მინდა რომ კითხოთ და გავაგრძელოთ. კი ბატონო. ერთი საკითხია რომ რა შენ გაზიანოს პოლიტიკურად, მაგრამ რა არის სწორი გადაწყვეტილება და რა არის სწორი პრაგმატული ნაბიჯის გადადგმა, მაგალითად რაც 2022 წლიდან ჩვენი გუნდი განცხადებებს აკეთებს და როგორც იბრძვის გარედან ჩარევების წინააღმდეგ ეს პოლიტიკურად შეიძლება გვაზიანებდეს კიდეც, მაგრამ თუ ამ ყველაფერს არ გავაკეთებთ, ბუჩა გვექნება თბილისში.
როგორც ასე ძალიან უნდა, მაგალითად ქალბატონ ლომჯარი რო ამბობდა, რომ რუსეთს თუ არ დაუწესებთ, რომ არ დაუწესებთ რუსებს სანქციები, რომ არ გავაგზავნოთ მოხალისეები უკრაინაში და შესაბამისად რომ არ ჩავერთეთ ომში, ამ სირცხვილს მიჩვენია რუსთაველის გამზირზე ბომბების წვიმაო. აი ასეთ ადამიანების წინააღმდეგ ვიწევს და მის უკან ყოფი ძალების წინააღმდეგ ბრძოლა, რაც პოლიტიკურად შესაძლებელია გარკვეულ შემთხვევაში დამაზიანებელი იყოს, მაგრამ ამ ყველაფერს თუ არ გაკეთებ, უბრალოდ ქვეყანა რაღაცა ქვეყანამ გადაიარა პრინციპში, ხო? მაგრამ რისკები არსად არ წასულა. რისკები რა თქმა უნდა არ წასულა, მაგრამ ამ განცხადებებზე რომ საუბრობთ, იგივე ლომჯარია ახსენეთ და შემდეგ იყო საზოგადოების რაღაცნაირად მათ მხარეზე იყო მეტი ადამიანი, ვიდრე არის დღეს, ხო? რაღაცა კონტურები გამოჩნდა იმის, რომ ეს არ იყო, როგორც თქვა, საზოგადოებას ეჩვენებოდა. კი ბატონო, აუცილებლად უნდა კითხოთ ამ კანონმდებლობასთან დაკავშირებით აქციებს გულისხმობ, ყველაზე დიდი აჟიოტაჟი იყო ეს ტროტუარის გადაკეტვის აკრძალვას მოყვა და რა მინდა იცით კითხოთ, სახალხო დამცველი საუბრობდა გუშინ, მაგალითად ფიქრობს, რომ კონსტიტუციასთან კონფლიქტშია მთელი რიგი ნორმები, მათ შორის ჯარიმების უალტერნატივო პატიმრობის ჩანაცვლება და ის ამბობს კონკრეტული ჯგუფის მიერ რაღაც გადაცდომის, დარღვევის, თუნდაც დანაშაულის ჩადენის ფაქტი არ შეიძლება მთელ ქვეყანაზე განზოგადდეს და ყველა შეეხოსო და ნუ გასაგებია რომ ეს რეგულაციები გამკაცდა, რაღაცა ხელგულზე მიიღო ხელისუფლებამ ეს რეგულაცია, იმიტომ რომ აი რაღაც ფაქტს მოხვა, ხო? კანონი რატომ გავამკაცეთ? იყო ფაქტი, ხელისუფლება ამბობს რომ არ შეიძლება ორმა ადამიანმა შეაწუხოს იქ მოსახლეობა 3 თუ 50-მა არ აქვს მნიშვნელობა და რაღაცა მოყვა. ეთანხმებით თუ არა სახალხო დამცველს და შესაძლებელია თუ არა რომ ეს კანონმდებლობები შერბილდეს თუ ეს ესე უნდა დარჩეს. როგორია თქვენი მოსაზრება? მე მგონი ყველაზე ლოგიკური იქნება რომ თქვა რომ სახალხო დამცველს ამ შემთხვევაში ვეთანხმებიო. სახალხო დამცველის კონსტიტუციური უფლება არის და კონსტიტუციური უფლება მოსილება არის რომ თუ ხედავს რომელიმე საკითხთან დაკავშირებით რომ ის არ შეესაბამება საქართველოს კონსტიტუციას, შესაბამისად მიმართოს საკონსტიტუციო სასამართლოს და შენაგებება. აბა, რამდენად ახლა საკონსტიტუციო სასამართლოც რაღაც დაინახავს ამ პრობლემას. მოდი მივყვეთ. თუ გადავხედავთ პრაქტიკას, ყველაზე კარგი არის რომ შევხედოთ პრაქტიკას და სტატისტიკას. თუ შევხედავთ სახალხო დამცველის როგორც ბატონ ლევანის შემთხვევაში, ისე ქალბატონ ლომჯარიას შემთხვევაშიც საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ შეტანილი საკონსტიტუციო სარჩელების აბსოლუტური უმრავლესობა სახალხო დამცველის მარცხით დასრულდა. და საქართველოს პარლამენტი აღმოჩნდა მართალი, რომ მის მიერ მიღებული საკანონმდებლო ცვლილებების სრულად შესაბამისობაშია კონსტიტუციაში. იგივე სახალხო დამცველი ამბობს სხვათაშორის, რომ არ შეიძლება 50 კაცი ქართლის ქუჩას, ამასაც ამბობს და შეაწუხოს სხვა ადამიანი. გარკვეულ ნაწილში ბატონ ლევანს დიდი პატივისცემით კიდევ ერთხელ მასთან, როგორც პიროვნებასთან ვეთანხმები გარკვეულ ნაწილში. მაგალითად რა ნაწილში რომ არ შეიძლება რომ კონკრეტული პირის მიერ დანაშაულების ჩადენა ან ადმინისტრაციული გადაცდომების ჩადენა ეს განზოგადებული იყოს. არ შეიძლება. მაგრამ არც ხდება. ჩვენ ხო რა ვიცით რომ არ მოხდება? ხო, აი მოდი ასე ვთქვათ რომ არ ხდება, მაგრამ ხომ შეიძლება აი ამიტომ კანონში თუ ჩანაწერი იქნება. მოდი ამიტომ უნდა ჩავხედოთ პირველ რიგში რა წერია კანონში. და რა წერია კანონში? ზუსტად ის წერია, რაც სრულად შესაბამისობაშია როგორც საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებთან, თან არაერთ გადაწყვეტილებასთან, როგორც 2002 წელს, 2011 წელს არაერთხელ ნამჯერ შეკრებების და მანიფესტაციების შესახებ კანონთან დაკავშირებით, ასევე სტრასბურგის გადაწყვეტილებებთან. მაგალითად, სტრასბურგის გადაწყვეტილება მაქარაშვილი და სხვების საქართველოს წინააღმდეგ, რომელიც პირწმინდად მაქარაშვილის და სხვების დამარცხებით დასრულდა საქართველოს წინააღმდეგ. და რა მოხდა ამ დროს, რომ სტრასბურგის გადაწყვეტილებაში პირდაპირ არის მიითითებული, რომ სახელმწიფომ საკმარისზე მეტი თმენის ვალდებულება გამოიჩინა, როდესაც უკანონო აქციაში მონაწილე პირების წინააღმდეგ საპოლიციო ღონისძიებები არ გაატარავ. და რამდენი ხანი იყო ეს დრო და საკმარისზე მეტი მოთმინება? ხო შეიძლება რომ ვიფიქროთ, რომ მაგალითად დღეების განმავლობაში გრძელდება 40 წუთი. 40 წუთი. ანუ 40 წუთი რომ კანონდარღვევას ითმენდა პოლიცია, ეს საკმარისზე მეტი თმენის ვალდებულება გამოიჩინაო, ამას ამბობს სტრასბურგის სასამართლოს. და ეხლა ჩვენ რას ვხედავთ? რომ 1 წლის განმავლობაში თვითონაც ხო ითვლიან, ჩვენ ხო არ უთვლით დღეებს, თვითონ ითვლიან. 1 წელზე მეტია ჯგუფი რამდენიმე ათეული ყველაფერს აკეთებს იმისათვის, თან
გამიზნულად და გაჟღერებულად და მიზანმიმართულად ამას თვითონვე ამბობენ, რომ როგორმე შეაწუხოს თბილისის მოსახლეობა და არა მხოლოდ თბილისის მოსახლეობა გააღიზიანოს, მე ამ გაღიზიანებიდან გამომდინარე მოხდეს რაღაც კონფლიქტური სიტუაცია ჩამოყალიბდეს, მოხდეს კონფლიქტი, რაც ვიხილეთ მაგალითად წინა საარჩევნო პერიოდში ქართული ოცნების მთავარ შტაბთან, რომ ეს აგრესიული შეურაცხყოფებზე ორიენტირებული პირები მოცვივდნენ და ხელს უშლიდნენ მათ შორის ხალხის გადაადგილებასაც, რამდენიმე ადამიანმა იქ ვერ მოითმინა რაღაც შელაპარაკება მოხდა და მე აღთქდა აუტყნომელი და ყველაფერი ნახეთ რაც იყო, ხო? ეს დაუშვებელია. არ შეიძლება რომ სახელმწიფო ითმენდეს 40 წუთი ყოფილა თურმე ბევრი. სტრასბურგის სასამართლო ამბობს და ვეთანხმებით ამ განცხადებაში. ხოლო 370 დღე თუ რამდენი დღეც არიან ეს ადამიანები რო ძალადობენ, რამდენიმე ათეული მილიონ ნახევარზე მეტ ადამიანზე თბილისში მოსახლეზე, ქართველზე, არაქართველზე, საქართველოს მოქალაქეზე, არასაკართულოს მოქალაქეზე, ამის თმენის ვალდებულება რა თქმა უნდა სახელმწიფოს არ აქვს და არც არავით არის სპონტანური აქცია არ არსებობს. და კიდევ ერთხელ რაცულებებიც არის შეტანილი, მიღებული სპონტანურ აქციებს არ ეხება, ანუ წინასწარი გაფრთხილება, ხოლო 5 დღით ადრე გაფრთხილება სპონტანურ აქციებს არ ხდება. და ერთ და იგივე საკითხი არის, ხო, სულ შეკრება, რომ როგორმე უნდა დავამხოთ ხელისუფლება. ისინი უნდა წავიდნენ და ჩვენ ვერ ვიგებთ და მოდი კეთილინებთ და თქვენ წადითო. და ჩვენ აგრეთვე მოვიწვევთ ხელისუფლებას. რა თქმა უნდა, მოთხოვნები და რას ამობს ახალი ცვლილებები? რომ პირველ რიგში უნდა დავიწყოთ კანონის კითხვა თავიდან, პირველ და მეორე მუხლი. პირველ და მეორე მუხლში პირდაპირ არის კონსტიტუციური ტესტი, თუ რა შემთხვევაში არის შესაძლებელი, რომ პოლიციამ მიიღოს გადაწყვეტილება და მიუთითოს აქციის და შეკრების მონაწილეებს, რომ თქვენ არ გვექს ხვის უფლებებს, ამიტომ კეთილი ინებეთ და გადაიციეთ. ამ ტესტის გარეშე ნებისმიერ მიღებული გადაწყვეტილება იქნება კანონსაწინააღმდეგო. სხვა მეტი ტესტი გარდა იმისა, რომ სასამართლო ჩეკი გაიაროს, არავის არ მოუფიქრებია. ამასვე ამბობს საკონსტიტუციო სასამართლო, ამასვე ამბობს სტრასბურგის სასამართლოს. და როდესაც შენ საკმარისი რაოდენობით, მაგალითად, მანამდე მოქმედი კანონმდებლობა რას ამბობდა? თუ ადამიანები ეტევიან გზის არასავალ ნაწილზე, სავალ ნაწილზე არ გადმოხვიდეთ, შეუფერხებლად გააგრძელოს ტრანსპორტმა მოძრაობა. ზუსტად იგივე და ამაზე ატეხეს ერთი ამბავი, როგორ შეიძლება რომ 10 ადამიანით ან 20 ადამიანით არ შეგვეძლოს ქვეყნის მთავარი გამზირის, რუსთაველის გამზირის გადაკეტვაო და ადამიანების რაოდენობა რომ არ ყოფნიდათ, შემდეგ ესე ხელებგაშლილები ერთმანეთზე ხელს ჩაკიდებულები ცდილობდნენ რომ გზა გადაეკეტათ და ხან ლენტებს აბავდნენ და ხან რამისათას მავნებლობას იგონებდნენ. იგივე მოქმედებს ზუსტად ტროტუართან დაკავშირებითაც. იმიტომ რომ საქართველოს კონსტიტუციაში წერია ასეთი რამე, 21 მუხლის მეორე პუნქტია. პირველი პუნქტი იწყება რომ ყველა პირს აქვს უფლება შეიკრიბოს წინასწარი ნებართვის გარეშე და თავისი აზრი გამოხატოს. ამავდროულად მეორე პუნქტში წერია რომ იმ შემთხვევაში თუ შეკრება მანიფესტაცია იმართება ტრანსპორტის ან ხალხის სავალ ნაწილზე, კანონმდებლობით შესაძლებელია წინასწარი გაფრთხილების დაწესებაო. და რატომ აქვს და მესამე პუნქტი ამბობს რომ შესაძლებელია შეკრება მანიფესტაციის შეწყვეტა მოხდეს, თუ მან მიიღო უკანონო ხასიათი. მოდი მივყვეთ თითოეულ საკითხს. მოქმედი კანონმდებლობაც ამბობდა ამას, რომ გზის სავალ ნაწილზე არ გამოხვიდეთ თუ საკმარისი რაოდენობა არ ხართო, მაგრამ არ იყო ხალხის ნაწილში დარეგულირებული აღნიშნული საკითხი. და ვხედავდით რას, რომ დადიოდნენ სპეციალურად ისეთ წვრილ ქუჩებზე, სადაც პირდაპირ შეუძლებელი იყო, რომ სხვა ადამიანები აქციის არამონაწილე პირები გადაადგილებულიყვნენ, უქმნიდნენ ამ ადამიანების გადაადგილებას პრობლემებს, მათ შორის უქმნიდნენ ადგილობრივ საწარმოების იქნება თუ რომელიმე თქვა ბიზნესის წარმომადგენლებს და მაგალითად აფთიაქებში შემავალ ადამიანებსაც დაბრკოლებებს უქმნიდნენ, სხვადასხვა ადამიანს სხვადასხვა საჭიროებები აქვთ, საერთოდ არ აქვს სურვილი რომ აქციასთან მონაწილესთან იყოს აფილირებული და ამ მოძრაობებით სხვა ადამიანების უფლებებს არ ღვევდნენ და ნახეთ როგორ გამოდის, არ უნდა წარმოვიდგინოთ ისე რომ მხოლოდ რამდენიმე ათეული პირი არის ადამიანი და მხოლოდ რადგან მხოლოდ ისინი არიან ადამიანები, მარტო მათ აქვთ უფლებები, ხოლო დანარჩენი მილიონ 100.000-ზე მეტი ადამიანი თუ მილიონ ნახევრამდე ადამიანი, რამდენიც არის საქართველოში
საქართველოს დედაქალაქში მოსახლე, მათ უფლებები საერთოდ არ გააჩნიათ და ვინმეს აქვს ვალდებულება, რომ ეს უმსგავსობა, მათ შორის ეს შეურაცხყოფები, გინებები და რა ვიცი, 1000 რაღაცებს აკეთებენ ხოლმე მოითმინოს. ამიტომ მოდით ნახეთ რა არის. რა არის უზრუნველყოფს ჩვენს მიერ მიღებული საკანონმდებლო ცვლილებები? ბალანს ადამიანების უფლებების დაცვას შორის, რომ ერთი მხრივ გამოხატვის თავისუფლება იყოს უზრუნველყოფილი და არავინ არ უგზავნოს. მაგალითად, საქართველოს პარლამენტის წინ არის დიდი ადგილი, მაგალითად არის კიბეებთან, მის წინ, სადაც მათ შორის პარკიც არის მოწყობილი, ხო, ერთგვარი, სადაც შეუძლიათ ადამიანებს რომ დადგნენ. მაგრამ არა, მათი მიზანი არის, რომ მიზანმიმართულად ხელი შეუშალონ სხვა ადამიანების გადაადგილებას, რაც გამოიწვევს შესაბამისად უკვე კონფლიქტურ სიტუაციებს, ამ კონფლიქტურ სიტუაციები და შესაბამის დაძაბულობასაც, რომ მე ეს ყველაფერი გააშუქა. კი ბატონო, ის რასაც თქვენ ეძახით რეგულაციებს, მაგალითად ოპოზიციის მხრიდან ფასდება ავტორიტარიზმად და ზოგადად არის ესეთი შეფასება, რომ ხელისუფლება ზუსტად აქეთკენ მიდის. რამდენად რთულია, თქვათ, ხელისუფლებამ პრინციპში გაუძლოს, რაც პარლამენტშიც არ ყავთ ოპოზიცია, იღებთ კანონებს, რაღაცნაირად ამკაცრებთ ამ კანონებს და ვისაუბრეთ ხო აქამდე. არის ამის საშიშროება და ცდუნება, რომ რაღაცნაირად ხელისუფლება მართლაც გახდეს ესეთი ავტორიტარული და სულის ამომხდელი მოსახლეობისთვის და იგივე დემოკრატია, სიტყვის თავისუფლებას და ბევრ რამესაც საფრთხე შეექმნას, რაც შემდეგ ვერ გიტყვით, რომ კარგ რაღაცა პროცესებში გადაიზრდება. ფიქრობს ამაზე ხელისუფლება? მოდი ასეთი კითხვა დავსვათ. ავტორიტარული არის თუ არა ბელგია, ლუქსემბურგი ან სლოვენია? ალბათ პასუხი აქ ცალსახაა, რომ არც ერთი ეს ქვეყანა ავტორიტარული არ არის. ამას რატომ მოდი ახლა რატო? იგივე კანონებია იქაც ამაზე? არა, უფრო ცუდი. ამ კუთხით უფრო მკაცრი. მაგალითად, ბელგიაში შეუძლებელია შეკრება მანიფესტაცია ჩატარდეს, თუ მაგალითად, რა ვიცი, ბრიუსელში. ვერ ჩატარდება შეკრება მანიფესტაცია, თუ წინასწარი თანხმობა არ იქნება მუნიციპალიტეტიდან გაცემული. ანუ ნებართვაზე არის პირდაპირ დამოკიდებული. არის ნებართვა, არის შეკრება მანიფესტაცია, არ არის ნებართვა, არ არის შეკრება მანიფესტაცია. ეს ჩვენ კანონმდებლობაში ხო არ არის გათვალისწინებული და ვერც იქნება. იმიტომ რომ საქართველოში პირველი კონსტიტუცია, როდესაც იქნა მიღებული, იქიდან მოყოლებული, მათ შორის დღევანდელ რედაქციაშიც პირდაპირ წერია, რომ ნებართვა არ უნდა იყოს მოთხოვნილი შეკრების თვისო. და თუ მაგალითად ბელგია დემოკრატიულია, სლოვენია დემოკრატიულია, ლუქსემბურგი დემოკრატიულია, მათ შორის გერმანიაშიც, საფრანგეთშიც წინასწარი შეტყობინების ვალდებულება აქვს ყველა შეკრება მანიფესტაციაში მონაწილე პირს, ეს ქვეყნები დემოკრატიულებია, მაგრამ იგივე კანონმდებლობას ან გაცილებით უფრო ნაკლებ მზღუდავს თუ მიიღებს შენს ქვეყანაში, მაშინვე ხდები ავტორიტარული. და რამე ხო არ გვეცნობა შემთხვევით. გასაგებია ხა თქვენ რასაც ამბობთ, მაგრამ არა მხოლოდ ამ კანონებს გულისხმობ, თუმცა ეს მნიშვნელოვანი კანონია, ძალიან ცოტა დრო გვაქვს და მინდა რომ მოვასწრო ის, რომ პარლამენტში ოცნებას არ ყავს ოპონენტი და ეს მოცემულობაა დღეს. ნებისმიერი კანონის მიღებისას პრინციპში თავისუფალია, არ არის პრობლემა ოცნებისთვის მიიღოს ნებისმიერი კანონი. და ეს არა მარტო ამ კანონს ეხება. აი ამას გულისხმობ 20-26 წელს, აი ძალიან ცოტა დრო გრჩება და თემები დაგვრჩა სამწუხაროდ გასავლელი. როგორ წარმოგიდგენიათ ოპოზიციაც საქართველოში, ზოგადად ხელისუფლების ყოფნა და შემდგომი ნაბიჯები, პარლამენტში მუშაობა ოპოზიციის გარეშე, ნუ გასაგებია გახარების შემოვიდნენ, მაგრამ არა მხოლოდ გახარები, კიდევ ორი ოპოზიციური ჯგუფია საქართველოს. დიახ და ევროპულ სოციალისტებსაც, დიახ. ხო, მაგრამ აქეთ გარეთ ოპოზიცია ამბობს, რომ ეს პარლამენტი ერთპარტიულია და არც თქვათ გახარებთან დაკავშირებითაც თავიანთი ისა აქვთ, შეხედულებები აქვთ ამაზეც. როგორ წარმოგიდგენიათ 20-26 წელს კიდევ კანონების მიღება, რაღაცნაირად აი ოცნების აი ერთპარტიულ, ერთპიროვნულ მმართველად შეიძლება თორე წარმოვიდგინოთ. მოდი ისევ და ისევ ჩვენს უმთავრეს კანონს ჩავხედოთ, რომ ვინ არის გადაწყვეტილების მიღები, მთავარი ხელისუფლების წყარო ვინ არის? ქართველი ხალხი. კი. დემოკრატიის მთავარი საფუძველი რა არის? რომ უმრავლესობის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, ეს არის შეასრულებლად სავალდებულო გადაწყვეტილება და ყველა მკეთილი უნდა ვინებოთ და პატივი უნდა ვსცეთ ხალხის აბსოლუტურ უმრავლესობის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას. საქართველოში საარჩევნო უფლების მქონე პირთა აბსოლუტური უმრავლესობა 10 ჯერ აძლევს ქართულ ოცნებას მხარს
და ხარს უჭერს და რაც გამოიხატება შესაბამისი მანდატების რაოდენობაში და ისე და ისე ქართული ხალხის გადაწყვეტილება არის თუ რამდენი ადამიანი იქნება, რამდენი პარლამენტის წევრი იქნება საქართველოს პარლამენტში და უმრავლესობას თუ აძლევს ქართულ ოცნებას ხარ, დიახ, უფლებამოსილება გადაწყვეტილების მიღებისა აქვს ქართული ოცნების დეპუტაციას, მის მიერ მხარდაჭერა გამოცხადებულ საქართველოს მთავრობას, აღმასრულებელ ხელისუფლებას და ამავდროულად უდიდესი პასუხისმგებლობა არ არსებობს უფლება პასუხისმგებლობის უფლებამოსილება შესაბამისი პასუხისმგებლობის გარეშე და ჩვენი პასუხისმგებლობა რომ ჩვენს ქვეყანაში ბომბების წვიმა არ ცვივა ეხლა და დიახ ეს არის მიღებული გადაწყვეტილებების და პრაგმატული ნაბიჯების გადადგმული ნაბიჯების შედეგი რომ ეხლა ჩვენ შვიდობა აქვს და ეკონომიკურ წინსვლაზე და სულსათის ფასებზე გვაქვს სასაუბრო და არა ის თუ რომელიც ანგარი იყოს გათხრილი, სად იყოს რომელი ადამიანი იყოს სანიტარი, რომელი ადამიანი იყოს, რა ვიცი, იარაღის მიმწოდებელი თუ ტყვია-წამლის მომარაგებელი. კი ბატონო, ბოლოს მინდა ასე რომ ჩვენ არც და კიდევ ერთი ერთპარტიული ჩვენ საქართველოს პარლამენტი კი არა გვაქვს სამწუხაროდ, ჩვენ გვაქვს ერთპარტიული რადიკალური ოპოზიცია, რომელსაც მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა საარჩევნო ნომერი აქვს, სხვადასხვა დასახელებები აქვს და სხვადასხვა ფერებით არიან ხოლმე წარმოდგენილები თავის სიმბოლიკაში, მიუხედავად ამ ყველაფრისა ერთი რამე აერთიანებს, რომ ეს ადამიანები არასდროს თვითონ არ იღებენ გადაწყვეტილებას, არაფერს თვითონ არ ფიქრობენ, დაბიჯის გადადგმის უფლებაც კი არ აქვს და ერთ მარტივ კითხვასაც კი ვერ სვამენ პასუხს თუ რამდენი სქესი არსებობს, სანამ გარედან არ ეტყვიან, რომ მოდი ისეთი განცხადება ვაკეთოთ, რომ ხანორია და ხანასწორია. მაგრამ მე მაინც ყვაყოფილი ვარ, რომ ზუსტად იმ თემებზე ვისაუბრე, რაც ბოლო პერიოდის იყო და რაც მნიშვნელოვანი იყო. ბოლოს მინდა კითხოთ, ყველაზე დიდი მიღწევა 25 წლის მართველი გუნდის და შეცდომა, რომელსაც ფიქრობთ, რომ შეცდომა იყო და ეცდებით, რომ გამოასწოროთ. არის ასეთი. მიღწევა და შეცდომა რა იყო 25 მოდი ასე ვთქვათ, რომ ყველაზე დიდი მიღწევა არ ზუსტად ისევ და ისევ უნდა დაუბრუნდეთ იმ პრაგმატული ნაბიჯების გადადგმაში გამოიხატება, რომელთა გამომდინარე ჩვენს ქვეყანაში მშვიდობა არის უზრუნველყოფილი, მათ შორის ჩვენ ამ ყველაფერმა ჩვენ მოგწვა საშუალება, რომ მივიღოთ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებიც მაღალი, რომელსაც ისევ და ისევ ავტორიტეტული სხვა საერთაშორისო ორგანიზაციები ამბობენ და არა მხოლოდ ჩვენ და საქართველოს სტატისტიკის ეროვნული ბიურო გვაქვს შესაძლებლობა რომ კონსტიტუციურ ჩარჩოებში მოვაქციოთ აღმასრულებელი ხელისუფლების შესაბამისი ნაწილები, გვაქვს შესაძლებლობა რომ ვიფიქროთ იმ საჭიროებებზე, რომელიც დგას საქართველოს მოსახლეობის მიმართ ჩვენ ქვეყნის მომავალთან დაკავშირებით, უმნიშვნელოვანესი რეფორმები არის დაგეგმილი და მათ შორის დაწყებული არის რეფორმირება, ეს არის სკოლის რეფორმა, უნივერსიტეტების რეფორმა და შეცდომაც მითხარით. შეცდომა არის ის, რომ ჩვენ არ გვაქვს და არ გვაქვს სამწუხაროდ ის დრო, ეს თუ ჩვენზე დამოკიდებული არ არის, სამწუხაროდ რომ კიდევ უფრო მეტად კონცენტრირდეთ იმ ბევრ დეტალზე, მაგალითად ის, რომ გვაქვს ბევრი გამოწვევა და ამ ბევრ გამოწვევაზე შესაძლებლად პასუხი არის აუცილებელი, მაგალითად რიგ შემთხვევებში ინფრასტრუქტურული პროექტები არ არის დასრულებული და ვერ არის დასრულებული, რასაც თავისი შესაბამისი სუბიექტური და ობიექტური მიზეზები აქვს და ზუსტად ეს არის რომ აუცილებლად არის გამოსასწორებელი და ზუსტად ამას აკეთებს პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ეხლა აღმასრულებელი ხელისუფლება, რომ ყველაფერი იყოს გამჭვირვალე ერთი მხრივ, მეორე მხრივ დროში მალე შესრულდეს მაგალითად ინფრასტრუქტურული პროექტები და ამავდროულად ყველაზე ნაკლებ ფასად რომ ხარჯი არ იყოს მეტი. კი ბატონო, ჩვენი დრო ამოიწურა, თემები დაგვრჩა, მაგრამ უნდა დავასრულოთ. დიდი მადლობა მინდა გითხრათ მობრძანებისთვის. გისურვებთ წარმატებული 26 წელი და ხალხის სამსახურში ყოფნა, რაც მთავარია. მთელ ქვეყანას მინდა მიულოცო, დამდეგი ახალი წელი, დღეს ჩვენი ბოლო ეთერია 25 წელს. მადლობა მინდა უთხრა ჩვენს მსმენელებს და ბედნიერი ახალი წელი გისურვოთ. ჩვენ შევხვდებით უკვე 26 წელს 12 იანვრის შემდეგ. მეც ანალოგიურად გისურვებთ კარგ წელს 2026 წელს, წარმატებულ წელს, მშვიდობას ჩვენს ქვეყანაში, ზრდას და ამავდროულად ყველაფერ იმას, რასაც ჩაიფიქრებენ ჩვენი ქართველი ხალხი, ჩვენი მოსახლეობა 2026 წლის 1 იანვარს, რომ ვისურვებდი რომ აღსრულებოდეთ იმავე წელს. ამინ. ნახვამდის.